გამარჯობათ, მოგესალმებით. ვიდეოს შეაგვიან და იქიდან გამომდინარე, რომ ჯარში ვარ და ძალიან ცუდად წავიდა რა ჯარის საქმე. ხო და ტელეფონთან წვდომა არ მქონდა, აქედან გამომდინარე, როცა მომეცა საშუალება, ეგრევე ვწერ ვიდეოს რა. კიდევ ერთხელ ბოდიში გიხდით და ყველას მადლობა 250 გამომწერისთვის რა. ეხა უშუალოდ მინდა რომ ონლაინში გავაგრძელო თამაში. ნუ რითაც დავიწყე რა ვიდეოების ჩაწერა. ანალოგიურად მინდა გავაგრძელო რა, აღარ მინდა ეს ჩვეულებრივი კარიერა და რაღაცეები. თან მინდა რომ ეს ლიდერბორდი რა, რასაც ამომიგდებს, ეგ რო იმას რა ქვია. განმავითარო, აი ეს ჩელენჯებიც შეიძლება რომ მოვხოდო. მაგრამ უფრო ის მინდა რა. ეს ლიდერბორდში რაც მოხდება რა, კაროჩე ტოპ 3 ან ტოპ 1 მაინც რო ავიღო, მაგრამ ტოპ 1 რთულია, მაგრამ ნუ ცდად ღირს. მოკლედ, თამაში უნდა გავიხსენო, რა თქმა უნდა, ეხა ონლაინის რთული თამაში იქნება, კაი შემადგენლობა ყავს, დავიდ დეგია, რავი, იდეალი ეროვნულ ლიგაში დები. საინტერესოა. ოპა, კანსელო კაი იყო, დებრუინი, ჰალანდი წავიდა, არა, საიდიოტი. ბედი არ მაქვს. ეგ არაფერ არა და კაი გათამაშება გავაკეთეთ, თითქოს. ბიჭო, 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 არა, არა. კაი ხარ რუდი გერ. რუდიგერი იმენა კაი მყავს რა. არა, მბაპე. ბარსა რეალის თამაში რა ვინც უყურეთ, მე მაგრად მომეწონა რომ ბარსამ მოიგო რა. რა რეალის ფანი დიდად არც ვარ. ხო, რეალის ფანებს გეწყინებათ ალბათ, მაგრამ ეგ არაფერი. კიდევ ერთი გაგდება, კაი ბიჭი. ეგა. ვაიმე არა. გეუბნები რა თამაში არ მახსოვს. მე ჰალანდით რა შანსი გავაფუჭე ბიჭო. ეხა დავიპი ბიჭო, ეს ხელი არა, ეს ხელი მოსაგებია ძმა, იმიტომ რომ მარტივად მიდის თამაში. ოპა! ეს რა კაი პასი. აბა რა. 1-0 ეგა. მშვენიერი მატჩი. მიმდინარეობს ჯერჯერობით, ნუ ორი მომენტი გავანიავე. თუ ერთი მგონი ის პირველი აფსაიდი იყო, ხო? ან ორი გავანიავე, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ხო გავანიავე და ძალიან ცუდი. მაგრამ მესამე აგერ გამოვიყენეთ და ტიპს იმენა. რავი ძმა, აუტები. შენი თუ უნდა იყოს მთელი მატჩი, რავი, კაი. არა, რა ტრავმები და ეგეთები იმედი არ იქნება და ვან დაიკი გიჟი. უჯარიმოდ, მშვენიერი დაცვაში მომწონს. კაი ბიჭი. რუდიგერ. დონარუმა ვაიმე არა. ადრე უნდა დამეჭერა ცოტა და ამას ალბათ მოიგებდა ამ ბრძოლას. ხო, ჯერჯერობით არ ვიცი რა და როგორ მოხდება. მაგრამ მინდა. მინდა რომ აქტიურობა მქონდეს YouTube-ზე და იმედია ეს ბოლო იქნება. რა ეს ჩავარდნა, ასე ვთქვათ, YouTube-ზე მხრივ. იმედია ბოლო იქნება და სად დავიკიდე ჯარიმა ბიჭო. ხო, ონლაინში ჩელენჯები გამოუშვით, ოღონდ რაღაცა ის სასწაული არა. აი უბრალო რა მარტივი. ონლაინი მაინც რთული იქნება აქ შესრულება ცოტა. ცოტა კი არა, მაგარი რთული იქნება ეხა. ნუ გოლებზეც შეიძლება უფრო, თან მოღამიც იქნება, მაგრამ რავი, ალბათ 2-0 ყველაზე დიდი რა. ნუ გუნდს გააჩნია ეხა. დავაი დასტარტე ძმა. ხო, ტრანსფერებში არანაირი ცვლილება არ გამიკეთებია, იქიდან გამომდინარე, რომ გითხარით, რომ არ მითამაშია და რავი, ტრანსფერებზე, ხო ბოლოს ლაივზე მგონი დონარუმა ვიყიდე თუ არ ვცდები. არც მახსოვს. მერე ლაივს გადავხედავ, თავიდან უყურებ. თუ არ ვცდები, ლაივზე შევიძინე ისევ დონარუმა რა. ალისონში გავცვალე თუ რომელიღაცა მეკარეში არა მახსოვს. ხო და ლაივის მერე ვიდეო ვაფშე არ დამიდია ბიჭო, კაი რა. არა და რა კაი აქტიურობა არ ხსე და მე აქ ნუ ვერ ვიცლი. ხო, 15 აპრილს ვამთავრებ ამ ჯარს და მერე წამოვა და წამოვა ვიდეოები ბლომად. არა. ოპა, კაი ბიჭო რუდიგერი. მბაპე. მიდი, შენია, სისწრაფე გაქვს. კაი ბიჭი. ერთი უნდა. ვაიმე არა. არა, ვაიმე. არა, ეს ხელი უნდა მოვიგო ვიჭმელი ბრატ.. მიდი, ერთი პასი უნდა. აბა რა, ეგა გოლ. ვაიმე, ბიჭო, რა შობ ჰალანდ? ეგა. მაგარი გადავრჩი ჩემი. ო, სასაცილოა, სატირალი რო არ იყოს, აგებ ჩემი ძმა. ორი წუთი ცვლილებები, ჰარი კეინი შემოვა, აქ სონი შემოვა. შენც შემოდი ჩემო ძმაო. აბა, შენც დაცვაში და ლეო მესი, რა თქმა უნდა, ნუ მესი მოწვლილი ფიგურა ჩვენს შემოდი. ნუ კვარაცხელია მირჩევნია ისე მაგას, რა დავმალო და. არა, მესი იყოს მაინც. ნავი იქნება და რაღაცა მოახერხოს. კაროჩე, დეფენსი ჩავერთოთ ეხა. გადავერთოთ. ვაიმე ბიჭო, რა შვები შენ დებილი ხომ არ ხარ? აუ, კაი რა. დონარუმა საღოლ ჩემი რა ბურთი აიღო. არა ძმა, რა შვები? ყურადღებით. არ გაჭირდა ოღონდაც ეხა. დანარჩენი ჩვენზე იყოს. არც ისეთი მარტივი მატჩია. ვაიმე არა, იქ რო გაქცეულიყო ეხა მათ. აუ მესი ძმა, რა შოვი ბიჭო, დაცვაში რა გინდა იმენა. ა კიდე ბიჭო, კიდე დაცვაში იყო ხა ჩამოსული. ა კიდე ბიჭო. ღმერთს იცავ არა ისეთი დებილი რატოა ის მესი? მაგრამ დეფენსი მაქვს ჩართული და აბა, სად ჩამოვა? კაი, გავთიშოთ დეფენსი, ბალანსი იყოს დაჭერილი. კარგია, მესამეც. მიდი რა, გთხოვ, არა, გთხოვ, გადავრჩით. აბა რა, ამ მატჩს ვიგებთ ზემარტივად. ცვლილებების დროა, ხო და მოდი ჩვენ შემოვიყვანოთ ჩვენი მარქინიოსი, მაგრამ ვერავინ ვერ შემომყავს ეგ არაფერი, ეგ არაფერი. დონარუმა, მოდი დრო გავწელოთ ის. გავწელოთ დრო. დავაი წყვიტე. საღოლ ძმა კაი თამაში იყო. 2-1. 2-1, მშვენიერი მომეწონა. ერთს მივიწყებ ეხა ჩვეულებრივ თამაშს, სადაც არ გვინდა ჩვეულებრივი, ისე ონლაინი, ერთიც ონლაინი გავუშვათ. სტარტინგი გავაკეთოთ ამის და წავედით ისევ ერთი ხელი ონლაინიც. მშვენიერი იქნება და კიდე დეგია ყავს. ფენერბახჩე 68 ნათამაშები. ყველას დეგია ყავს კარში. ალბათ კაი მეგარია, რავი. დონარუმა, ვაიმე, არა რა. არა, აი ამ ხელს წავაგებ ეხა ვატყობ. უკან რო იხევს ტიპი რა ძმა ჩემი იმენა. ნუ არ ვიცი. კაი ბიჭო, კაი რა. ჰალანდ, ჰალანდ, ჰალანდი. იგა, საკა. ბიჭო, კაი რა, დაცვას რატომ ეთამაშები ბიჭო, თამაში მეთამაშე, აუ იმენა რა, დავიღალე. ამიტო არ მიყვარს ეს ონლაინი, ამის გამო. ნუ ტიპი დაცვას თამაშობს, იმენა შეტევის მაგივრად. წადი ჰალანდ, წადი. ბიჭო, რა უჩიმია, ეგრე ღირსი ხარ. ბიჭო, ითამაშე რა, კაროჩე, ეს დებილები საიდან მოდიან, ღმერთს ვიცავ. შენ არა ძმა. ჰალანდმა დაარტყას მე ჩემი. აუ, აი ბიჭო, აი რა სისულელე თამაშია ბიჭო. დროზე ძმა. აუ, მასტი რას მეთამაშება? აი ბიჭო, აი. აუ, ბოზი. ტიპი რას მეთამაშება უყურე? ეგა, აბა რა, მაინც გაგიტანე. ეგრე, ითამაშე კიდე დაცვა. ეგა. მაინც პირველივე ტაიმში მაინც. რაც მინდოდა გამომივიდა. აგერ ახლა მეორესაც მოგააწევ. აბა რა. ვაიმე შენი არა. კაი რა. მეორე უნდა მიმეწევინა და მე არა არ დაისტარტო, არ დაისტარტო, აგრე ვინისიუსი შევიდეს აქით. ლეაო. მცველები გვინდა, არა შენ აქით. მარქინიოსი აქით და მივუშვათ კიდევ ბალდი. დაცვა უნდა გამოვცვალო, რა ვქნა, სხვა გზა არ მაქვს. ხალხი მჭირდება დაცვაში. დე იონგი. რა კაი იმაზე გავიყვანე და კაი ბიჭო, რატო ჭედავ ეხა? ე თამაშ. ბიჭო, რა დებილობას თამაშობს ეს ვინაა ღმერთს ვიცო. რა სისულელეს თამაშობს პროსტა მასტი არ ვიცი ძმა. აუ ძმა, რას თამაშობ ბიჭო, რას ჩემი აუ დევიღალე რა. საჯიც რომ მემიშლის ხე ეს. ბიჭო რა, რას მეთამაშებაო იმენა. არა რა, ამას ერთი გოლი უნდა გავუტანო უბიჭბელი. კაი ბიჭო, კაი რაღა მე ერთო დავიღალე უკვე რა. ღმერთო, რა დებილია. აუ ბიჭო, რას თამაშობს? ასეთ თამაშ მეთამაშ, მაგრამ უყურე. დავიღალე უკვე რა. ეს თამაში არა ბიჭო, ეს რავი რა. ლეაო ძმა. მიდი. აბა რა, ეგა. 2-1. იმდენი ბიჭო მაინც გავიტანე, მაგრამ თამაში ის არა ბიჭო, რავი. ამას, რავი, რა ქვია. ამას თამაში არ ქვია, ამას ქვია რავი რა. აჰა, აგე რამე გარის. ოპა. მესამე. ე ბიჭო, აუ იმენა. რა პენალტს ავაცილებ გონია? აუ შენი. კი ძმა, პენალტს ავაცილებ როგორ არა. მელოდე შენ მაგაში. რომ მე პენალტს ავაცილებ. მაინც მოგიგექ სულ ლელური თამაში, რასაც შენ თამაშობ. იმის და მიუხედავად, რომ კაი გუნდი ყავს. ძლივს ბიჭო, ძლივს. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო. მეორე მატჩი არ გამოვიდა ისეთი როგორც მინდოდა, მაგრამ ნერვების ჭამად ღირდა. მადლობა ყველას კიდევ ერთხელ 250 გამომწერისთვის, 300-ისკენ მივიწევთ და აქტიურობას გავაგრძელებ ისევ ძველი ხოდით, როგორც ადრე რა, ჯარიდან გამომდინარე მართლა ვერ ვიცლი, თორე მეც მინდა, მაგრამ რა ვქნათ. მაგრამ ვეცდები რაც შეიძლება მალ-მალე დავდო რა, ესე ერთი კვირა და ისინი აღარ გავწელო. მადლობა ყველას კიდევ ერთხელ და ნახვამდის.